Odi, odi. Ara, erdi ეს ქალია, დაი. მაგარ არ გაბუდი, დაი. შენ ჩამოდი, აქ გაჩერდი, ჩვენთან ერთად. ისე ერთად ჩამოდი. ჩვენთან ერთად ჩამოდი. რა ხდება, ჩამოდი და გაი. ვიტრებულად მურაფეს ნუ გააკეთე. ეს არის ბოლონაბიჯი იმისაკენ, რომ ქართველებმა ყველაფერი დაუკარგოთ, რაც გაგვაჩნია. ისედაც არის სახარბეულო სიტუაციაში ვართ, აღმოჩენილებით რელიგია და ჩვენი წამსი არის ის, რაც რამაც აქამდე მოგვიყვანა. ამის ჩამორთმევაზეა ლაპარაკეთა. მე მგონი, რომ არ არის სწორი. ამის დაკარგვა არ შეიძლება და მინდა, რომ ჩემს საკუთარ პოზიციას დავაფიქსირო აქ ყოფნით და იმედი მაქვს, რომ კიდე ბევრი ქართველი იზამს ამას. გატარეთ მანქანები, წარდაკეტო, ჩამოიწიე. ასე, არა, გავკეთავ, მაგრამ ჯერ დავიწყე, არა, მშვენიერობა რომ დაიწყება, ატონო. ამ მიქაელის მაშინ არის